Ai tô com o homem. E aí? Rarai, dá o ilet. Adi de fatti. Quella di magre. Opa, aculat. Հագի շրտին, արգին դա։ Վերի գավ դիվա։ Այսը գավա։ Որես տես չվերի արա։ Այդով գամը։ Ուվ ուզի շումի որ ասակ էց համը։ Հագին դա։ Հուգլես է։ Հուգլես իստը։ Սա սուրի գա։ Է։
აქ სტორია? ეხა სტორი სეგმენტი რო ეგ არის? არაფერი დადი. ვიცმე და ვიკატავ, ეხლაზე მეკიდება. მარემ ზაფხულში კატავობა რომ დაიწყო. არ მაქვს ეხლა ფული. ჰა? ეხლა ამის ფანხები არ მაქვს. ები? ფული, ფული! აი ძიგარე ძერ. სტორი მონაკვეთ თად არია. ძალფესლია. ჰა? ჯემიყლე ჯეიდები. აი შვა არა
Adi. Alavet. Neva, neva, midi, adi. Neva, midi. Oba, oba. Ах, шини дейта. Гада, дура! Ide mesela da davim tu eri da. Aua, ke kha mini. Listis, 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 listis,
და მივიდე თავზე მაგ ეს ყლევა მეშინი. Опа. Опа. მენა ეთყობა რომ პროფია ისე აყირავ და იმენა მაგრა ვაფშე არაფერი არ მოსვლია სამანი მოხდენი რა და კარგი უღედი ო კრიკავი გაწოსტო და დააბაღო ბორი რა ბიჭო ეს ხო დავამუღამია ბიჭო მე მეოდები ანა ქვევი ტრასი ჩავალ რა უთე